ძე საშობაო სუფრის მენიო ტრადიციებისა და თანამედროვეობის მიქსი ამ სლოგანი ჟურნალმა პირველი კულინარი დღეს დოკუმენტური ფილმის ჩვენება მოაწყო. ფილმის სახელწოდებით სამზარეულოში ესმასთან ერთად ჟურნალის ერთგულ მკითხოს საშობაო რეცეპტებს აცნობს. პროექტში ჩართულია 7 კომპანია და ისინი ერთგულ მომხმარებლებს საშობაო რეცეპტებით ულოცავენ შობის ბრწყინვალე დღესასწაულს. დღევანდელ ღონისძიებას ცნობილი სახეებით დაესწრნენ. ჩვენ გადავწყვეტთ ჩვენი მაყურებლისთვის, მკითხველისთვის, Facebook მეგობრებისთვის გაგვეკეთებინა საჩუქარი და მომამზადეთ რამდენიმე ცნობილ კომპანიასთან ერთად საშობაო სუფრის მენიუ და ისინი თავად ამზადებენ ამ რეცეპტებს. მართალია ფილმს არ აქვს იმის ძალა, რომ სურნელი გადმოცეს, რაც იქ ტრიალებს, მაგრამ მე მინდა, რომ საქართველოში როგორც ყველგან რეფორმა მოხდა, მოხდეს საქართველოშიც კულინარული რევოლუცია და თბილისი გახდეს ყველაზე გემრიელი ქალაქი მსოფლიოში. ჩვენს რეცეპტში განსაკუთრებული არის ის, რომ პირდაპირ მოხარშული კვერცხი კი არიდება გურულგოძეში. არამედ ეს კვერცხი კარკართულ სიტყვას შეპიწკინდება კეცზე, ვიდრე მას გავჭრით და ჩავდებთ საშობაო ღვეზელში. განსაკუთრებულ არომატს აძლევს, განსაკუთრებულ გემოს აძლევს და თუ გასინჯავთ, აი ნამდვილად დარწმუნდებით, რომ ასეთი წესით მომზადებული გურული გოზელი განსაკუთრებულია. აქტუალური არის ჩვენი კომპანიის, იმიტომ რომ საკვებს ეხება და ვთვლით, რომ რაც უფრო მეტი იქნება ესეთი შემეცნებითი და ასევე გასართობი გადაცემები, უკეთესი იქნება მომხმარებლისთვის, იმიტომ რომ მრავალფეროვნება შეუწყოს პირველ რიგში ხელს.